Компания Садат Марк Малени Цилс Плопс Медиис Твис Ганмарте Басака Тепс Микросапинансо Организация Джо Капитал Сидар Себис Мизезеп Садесак Утар Миссия за специал Урган Схаде Башицарс Церели Савтори Организации Саметуал Курео Савчос Цеври Ралп Бурлесония. Бурлесони Амбупсом Джо Капитал Сисарта Шорисо Доноре Бис Гранте Тарис Дапинансе Булида и Магалития им инвесторе Бис Твис Ромлеп Сад Чуаску Канеши Инвестиции Бишемота Наундат. Уцхоли бизнесмены Бисакар Толоши Моцова Мосахлео Бис Упасо Ганат Леба Халгазрда Кадре Бис Газрда Да Тренингеби. Ასეთია კომპანიის მიზნები. Წერილის ავტორი ჯეო კაპიტალსის პრეზენტაციაზე პრეზიდენტისა და ხელისუფლების წარმომადგენელთა სტუმრობის მიზეზებსაც ხსნის. ჯეო კაპიტალსი ქუთაისში ერთ-ერთი წარმატებული კომპანიაა, სწორედ ამიტომ გვეწვია მაშინ უამრავი მაღალი რანგის სტუმარი. სხვა მიზეზების დასახელება კი ჩვენი საქმიანობის ღირებულებებს გააუფასურებს, ნათქვამია წერილში. ბურლესონი კომპანიის საქმიანობის გაცნობის მსურველებს საკუთარ ოფისშიც კი ეპატიჟება. შეგახსენებთ, რომ ჯეო კაპიტალსისა და მისი ერთ-ერთი მეწილის მარკ მალენის თემა მას შემდეგ გააქტიურდა, რაც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროგრამების დირექტორი ნინა ხატისკაცი ახსნა განმარტების გარეშე სამსახურიდან გაუშვა. ამ ორგანიზაციას სწორედ მალენი ხელმძღვანელობს. მაშინ მის ბიზნეს ინტერესებსა და ხელისუფლებასთან მეგობრობის შესახებ არაერთი კითხვა გაჩნდა.